თავი მეათე. იმ დროს მითხრა უფალმა. გამოთალე ქვისგან ორი დაფა, მსგავსი უწინდელისა. ამოდი ჩემთან მთაზე და გააკეთე ხის კიდობანი და დავწერ დაფებზე იმ სიტყვებს, რომლებიც შენს მიერ დამსხვრეულ პირვანდელ დაფებზე ეწერა და ჩადე ისინი კიდობანში. აკაციის ხისგან გავაკეთე კიდობანი, გამოვთალე პირვანდელთა მსგავსი, ქვის ორი დაფა და ავედი მთაზე, ხელთ ორი დაფა მებღრა და დაწერა მან დაფებზე, როგორც მანამდე ეწერა ათი მცნება, რომლებიც მთაზე შეკრების დღეს შუაგულ ცეცხლიდან გითხრათ უფალმა და მომცა ისინი უფალმა. დაუბრუნდი, ჩამოვედი მთიდან, ჩავაწყვე დაფები ჩემს მიერ გაკეთებულ კიდობანში და აწყვია იქ, როგორც მიბრძანა უფალმა. იაყაქარის ძეთაჭებიდან მოსერასკენ დაიძრნენ ისრაელიანები. იქ გარდაიცვალა აარონი და იქვე დაიკრძალა და დადგა მის მაგიერ ელიაზარი, მისი ძე. იქიდან გუდგოდასკენ დაიძრნენ და გუდგოდადან იოტბათასკენ, ნაკადულთა ქვეყნისკენ. იმ დროს გამოაცალკევა უფალმა ლევის ტომი უფლის აღთქმის კიდობნის სატარებლად, რომ მდგარიყვნენ და ემსახურათ უფლის წინაშე და მისი სახელით ეკურთხებინათ, როგორც დღემდეა. ამიტომ არ ჰქონდა ლევის ტომს წილი და სამკვიდრებელი თავის ძმებთან. უფალია მისი სამკვიდრებელი, როგორც უფალს, შენს ღმერთს აქვს ნათქვამი მისთვის. დავრჩი მთაზე, როგორც პირველ ჯერზე, 40 დღე და 40 ღამე. ამჯერადაც შეისმინა უფალმა ჩემი და არისურვა მან თქვენი მოსპობა. მითხრა უფალმა, ადექი, წარუძექი ამ ხალხს და ემივიდნენ და დაიმკვიდრონ ქვეყანა, რომელიც მათ მამებს შევფიცე მისაცემად. ახლა რა სითხოვს უფალი, შენი ღმერთი, შენგან ისრაელ? მხოლოდ იმას, რომ გეშინოდეს უფლის, შენი ღმერთის, დადიოდე მისი გზით, გიყვარდეს უფალი ღმერთი და ემსახურო მას მთელი შენი გულით და მთელი შენი არსებით. დაიცვა უფლის მცნებანი და დადგენილებანი, რომელთაც შენ და სასიკეთოდ გამცნობ დღეს. უფალს, შენს ღმერთს ეკუთვნის ცანი და ცამათ ზემოთ, დედამიწა და ყოველივე, რაც მასშია. მხოლოდ შენი მამები აირჩია უფალმა, შეიყვარა ისინი და გამოგარჩიათ თქვენ. მათი შთამომავლობა ყველა ხალხისგან, როგორც დღეს არის. დაიცვითეთ თქვენი გულის ჩუჩა და მეტად ნუღარ გაჯიუტდებით. ვინაიდან უფალი, შენი ღმერთი, ღმერთთა ღმერთია და უფალთ უფალი, დიადი, ძლიერი და საშინელი ღმერთი, რომელიც არ პირმოთნეობს და ქრთამს არიღებს, სამართალს უჩენს ქვრივსა და ობოლს და უყვარს ხიზანი, აპურებს და მოსავს მას. შეიყვარეთ ხიზანი, ვინაიდან თქვენ ცხიზნობდით ეგვიპტის ქვეყანაში. გეშინოდეს უფლის, შენი ღმერთის, მას ემსახურე, მას მიეწებე და მის სახელს ფიცულობდე. ისაა შენი დიდება და შენი ღმერთი, რომელმაც შენს თვალწინ მოიმოქმედა დიადი და საშინელი საქმეები. სულ 70 იყვნენ შენი მამები ეგვიპტეში, რომ ჩავიდნენ, და ახლა ცის ვარსკვლავებივით გაგამრავლა უფალმა, შენმა ღმერთმა.